ერთ კითხვაზე მიპასუხე. რა გინდა ცხოვრებაში ყველაზე მეტად? სანამ შენს პასუხზე ფიქრობ, მე ჩემსაც გეტყვი. მე მაგალითად მინდა ძალიან ბევრი ფული ვიშოვო, რომ ეს Rolls Royce ვიყიდო. ალბათ სამუშაოს თავი უნდა დავაკლა ეს მანქანა რომ შევიძინო. ხო და რა ჯანდაბად მინდა? რომ დავფიქრდი Rolls Royce რატომ მინდოდა ეს სამი მიზეზი გამოიკვეთა. პირველი, Rolls Royce-ის ქონა თავს წარმატებულად მაგრძნობინებს. მეორე, ხალხი მეტ პატივს მცემს. მესამე, თავს ისე ვიგრძნობ, თითქოს საბოლოოდ რაღაცას მივახციე. ანუ რეალურად Rolls Royce კი არ მინდა, არამედ ის თავდაჯერება და ძალაუფლება მინდა, რომელსაც ამ მანქანის ქონა მომიტანს. ხო, Rolls Royce მხოლოდ ინსტრუმენტია კონკრეტული გრძნობების გასააქტიურებლად და ეს მხოლოდ Rolls Royce-ზე არ ვრცელდება. სია გავაკეთე. მარცხნივ რაც გგონია რომ გვინდა, ეგ ჩამოვწერე. მარჯვნივ კი რაც რეალურად გვინდა. მაღალანაზღაურებადი სამსახური, დაცულობის შეგრძნება, ურთიერთობა, სიყვარულის შეგრძნება, იდეალური სხეული, მაღალი თვითშეფასება. მაგრამ რა ხდება მაშინ, როცა საბოლოოდ ვიღებთ იმას, რაც ასე ძალიან გვინდოდა? სიხარული დიდხანს არ გრძელდება. მალევე სხვა ნივთებს და გამოცდილებებს ვეძებთ, რომ დანაკლისი შევივსოთ. ამიტომ შემდეგში როცა რაღაც მოგინდება, შენს თავს ეს კითხვები დაუსვი. რატომ მინდა ეს? რა მინდა რომ ვიგრძნო? და შემიძლია თუ არა ისე ვიგრძნო ეს, რომ კონკრეტული ნივთი ან გამოცდილება საერთოდ არ დამჭირდეს. ხო და კარგად აფიქრდი და